2023 წლის 1 იანვრიდან ავტომანქანის რეგისტრაციისა და ნომრის ფასი იზრდება. აღნიშნული საკანონმდებლო ინიციატივით პარლამენტს საქართველოს მთავრობამ მიმართა. კანონ პროექტის მიხედვით ავტოტრანსპორტის საშუალების რეგისტრაცია 95 ლარის ნაცვლად 100 ლარი გახდება. ავტომობილის რეგისტრაციის ნომრის საფასური, მათ შორის დაკარგული ან დაზიანებული ნომრის აღდგენა 95 ლარის ნაცვლად 80 ლარით განისაზღვრა. კანონ პროექტის ავტორი ფინანსთა სამინისტროა, რომლის განცხადებით მოქალაქეებისთვის გაზრდილი სერვისის საფასური სახელმწიფო ბიუჯეტისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს შემოსავალს გაზრდის. ამით კი საპატრულო პოლიციის რესურსები მოიმატებს, რაც მათ ეფექტურ ფუნქციონირებას შეუწყობს ხელს.